ოზურგეთის და ლანჩხუთის მუნიციპალიტეტებში აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის ღონისძიებები აქტიურად მიმდინარეობს. ადგილზე მინისტრის მოადგილე მოსახლეობისგან პირადად მოისმინა ინფორმაცია იმ საკითხების შესახებ, რომელიც მათ აწუხებთ. ფერმერები თხილის დაბალი ხარისხის მოსავალს უჩივიან, რაც ძირითადად სოკოვანი და ბაქტერიული დაავადების შედეგია. მნიშვნელოვნად არის შემცირებული თვითონ აზიური ფაროსანის პოპულაცია, მაგრამ ამავე დროს ისიც ნათლად ჩანს, რომ აზიური ფაროსანის გარდა გურიის მოსახლეობას საკმაოდ მძიმე პრობლემად ესახება ის აგროტექნიკური ღონისძიებების ჩაუტარებლობა, რომლის შედეგადაც სოკოვანი და სხვადასხვა დაავადებები განვითარდა. ჩვენს რეგიონში სამი შეხვედრა გაიმართა მოსახლეობასთან, სადაც გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ, ასევე სურსათის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელობა შეხვდა მოსახლეობას იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც წელს რეგიონს აქვს თხილის მოსავალთან დაკავშირებით.